გამარჯობა, მოგესალმებით. ეს არის პირველი ვიდეო ახალი ენის შესასწავლად. ეს პირველი გაკვეთილია. ამ ვიდეოებში ნახავთ მოკლე მოთხრობებს, სადაც შეგიძლიათ ისწავლოთ და ივარჯიშოთ. ამ ვიდეოებით თქვენ ისწავლით ახალ სიტყვებს მოკლე წინადადებებით. ან შეგიძლიათ უბრალოდ უყუროთ და მოусმინოთ ცნობის მოყვარეობის გამო. ერთსა და იმავე ისტორიას სამჯერ გავიმეორებთ. ერთხელ ნელი და ორჯერ სწრაფი. კითხვა: რატომ გსურთ ამ ენის სწავლა? დატოვეთ თქვენი პასუხი კომენტარებში. გამარჯობა, მოგესალმებით. ეს არის პირველი ვიდეო ახალი ენის შესასწავლად. ეს პირველი გაკვეთილია. ამ ვიდეოებში ნახავთ მოკლე მოთხრობებს, სადაც შეგიძლიათ ისწავლოთ და ივარჯიშოთ. ამ ვიდეოებით თქვენ ისწავლით ახალ სიტყვებს მოკლე წინადადებებით. ან შეგიძლიათ უბრალოდ უყუროთ და მოусმინოთ ცნობის მოყვარეობის გამო. ერთსა და იმავე ისტორიას სამჯერ გავიმეორებთ. ერთხელ ნელი და ორჯერ სწრაფი. კითხვა: რატომ გსურთ ამ ენის სწავლა? დატოვეთ თქვენი პასუხი კომენტარებში. გამარჯობა, მოგესალმებით. ეს არის პირველი ვიდეო ახალი ენის შესასწავლად. ეს პირველი გაკვეთილია. ამ ვიდეოებში ნახავთ მოკლე მოთხრობებს, სადაც შეგიძლიათ ისწავლოთ და ივარჯიშოთ. ამ ვიდეოებით თქვენ ისწავლით ახალ სიტყვებს მოკლე წინადადებებით. ან შეგიძლიათ უბრალოდ უყუროთ და მოусმინოთ ცნობის მოყვარეობის გამო. ერთსა და იმავე ისტორიას სამჯერ გავიმეორებთ. ერთხელ ნელი და ორჯერ სწრაფი. კითხვა: რატომ გსურთ ამ ენის სწავლა? დატოვეთ თქვენი პასუხი კომენტარებში.